წევრი ჩამოვარდოთ. და ოთო მოდი, ჯაკი. რაც შეიძლება რა იქნება ეს ამ ადამიანების დამსახურება არის. მოგესალმებით ყველას. ძალიან ბედნიერი ვარ. როგორც ხედავთ, აქ დღეს გაიხსნა ფეხბურთის მოედანი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის, ბავშვებისთვის, რომლებსაც საშუალება ეძლევათ ყოველდღიურად ითამაშონ ფეხბურთი და მინდა მიულოცო ბათუმელებს ეს დღევანდელი დღე, მე მიხარია, რომ დღეს ვიმყოფები აქ და მინდა რომ მომავალში ბათუმელებს მიულოცო ის ყველაზე დიდი ოცნება, ნატვრა, რაც აქვთ თავიანთ არენა გქონდეს ბათუმს, ქალაქ ბათუმს, ბათუმის დინამოს და დარწმუნებული ვარ, რომ ესეც ახდება და აუხდება ბათუმელებს. მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ ყველას.